აქ რა დაწვი ნაგუშულა ჩაყარე აი სპორტი რა იქნება ხედავთ რა ჩაყარეთ იმაში უბრალოდ რაღაც არ დაწვი შემოვიდა ვოტულებს რა დატოვოთ გიხარით იმაში რაღაც თუ გაგინდა მოჭა სოფი მოჭა ვოტულები ჩაყარეთ უბრალოდ სამები ადრია Thank you.
Oh, no!
მაგას მაგას გასეული. ჩაფიჭე სუბარ. Bravo, ჩვენია, ბიჭო.
ავიდა ალექსი გაიბიჭი კარგენაცვალ. კი გარმოშორდი, ბოლომდე ეთამაშე. Thank you.
Ja, ich ziehe.
ეგ არის კაი ბიჭები. ალადე პასები აკეთეთ ეგ. აი ბიჭი კარგი გამიძიე თამა. ე ჯარიმა აი. დეგა უჯარიმოთ ეთამაში, დეგა. დეგა არ ჭიდაო, დეგა რა. აი ბიჭი ხარ ეგრე, ბიჭარი. ოუ დამახუნა ვია დაასტა წავიდა მიეხმარეთ დაიგე შენ დიდი საქმე გაიგე დაგება აი გე ივანე და
შურაში ვინც არის დაიწყე. კარგად, ერთი ორი გადავიდა. გადაიწყე. ცოტა იქ. დაუგურებს თუ არა, შენ დაიწყე მოძები თავისუფლად ზონას ჩაუგდე. შეიძლება გიძლიერე პლანს მოაქცე რა. იყი და აბუნა. დიდი ბიჭები არიან და და ძილაზე რა. ვაი და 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 კიერდა. იქიდან ალექსიასოს გაჩეჩილაძის თუგაც და აქედან მეორე მიციქლია შენ იქნები თემი. დაიგე? პლანს თუ გამოწევა შენავ. როგორც დავიცხეთ, თავიდან პირველი ტაიმი ეგრევე. დავაც დავლა. თავი. აქ დაიწყო. და ის მიშვილი. დაიჭი მე გადაიჭი. ივანე, გავიგეთ რა თქმა უნდა. Come on!